კაციქვია არასოდეს მუხლი მოხარო უფლის წინაშე დაიჩოქე მხოლოდ კაცურად რაც არ გეკუთნის არასოდეს სხვას არ მოპარო და შენაურებს მოეპყარი მხოლოდ დაძმურად თუ ამ ცხოვრების ბილწ დინებას ფეხი აუწყე შენ კაცი არ ხარ მაშინ ყველა საცობს ერგები მასთან იყავი ვისაც მხოლოდ აშჩი გაუგებ და აქეთ იქით ხუბელივით ნუღაედები თუ კაცი ქვია ამ ცხოვებას ბეჭი მიკარი და შენ პირიქით გააგრძელე მხოლოდ დინება სადაც აველი საძებარი სწორედ იქ არის თუ კაცი ქვია გამოფხიზდი ნუგე ძინება თუ კაცი ქვია სამართალი გიყვანდეს მხოლოდ თუნ სიმართლისთვის საკუთარი სისხლი დაღვარო და სამართალი იზეიმებს ბოლოს და ბოლოს არ შეიფერო ეგ სიმართლე სულით მაგარო ცოტა შეფხიზდეთ თორემ უკვე მოგვადგა ბინდი არსად არასდროს არაფერი არ არის გვიან თუმცა ჩერდება ეს დღეები ხარივით მიქრის და არის სიცოცხლე დამიჯერე თუ კაცი ქვია.